წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს, შემოგვიერთდა ზღვის უბანში მდებარე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით მექვაბიშვილი. მამად დავით, დაგვალწეთ. შეგეწიოთ ღმერთი. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გილოცავთ დღევანდელ დღეს. დღეს დიდი დღე არის 12 თებერვალს. სამი დიდი მღვდელმთავრის ხსენების დღეა, წმინდა გრიგოლის ღვთისმეტყველის, ბასილი დიდისა და წმინდა იოანე ოქროპირის. სწორედ მათი ღვაწლის შესახებ, მათი ცხოვრების შესახებ გვინდა რომ დღეს ვისაუბროთ. მამად დავით, ჩვენ ვიცით რომ სამი მღვდელმთავარს სხვადასხვა დროსაც მოიხსენიებს მართლმადიდებელი ეკლესია, თუმცა ასევე 12 თებერვალს სამი მღვდელმთავარი ერთად იხსენიება და საინტერესო არის, რატომ განაწესა ეკლესიამ სამი დიდი მღვდელმთავრის ერთად მოხსენიება. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ყველას სამი დიდი წმინდანის ლოცვას, მეუხებას, რომელიც იფქვევა ზეციური იერუსალემიდან, ზეციური ცხონების ადგილიდან და ეკლესია ყოველთვის წინ აღუდგებოდა ისეთ მდგომარეობას მორწმუნეებისა, როდესაც ისინი თავიანთ რწმენას ავტორიტეტებზე აფუძნებდნენ. ჩვენ თუ გავიხსენებთ პირველ საუკუნეში, როდესაც გაიზარდა მოციქულთა ავტორიტეტი და ზოგი ამბობდა, რომ მე კეფასი ვარ, მე აპოლოსი ვარ, პავლე მოციქული მისწერს კორინთელებს ეპისტოლებს და ეტყვის, რომ განმეყოფილ არსა ქრისტე, პავლე ჯვარს ეცვა თქვენთვის, სახელისა მიმართ პავლესისა ნათელიღეთ. მიზანი არის ქრისტე, ჩვენ ვართ მსახურები, რომელთაგან თქვენ რწმენა და ისე როგორც იაკობმა იხილა, იაკობ მამამთავარმა, ძველი აღთქმის დიდმა წმინდანმა კიბე, სწორედ ეს კიბე იყო წმინდანები და არიან წმინდანები დღესაც, მათი სწავლებით, მათი მეოხებით, რომელთა ჩვენ ღმერთს მიუახლოვდებით. და მე-11 საუკუნეში იგივე იყო დაახლოებით ბიზანტიის იმპერიაში განხეთქილება მიიფეთქა, განხეთქილება ცოტა ისეთი გაგებით, მსუბუქი გაგებით. ზოგი ამბობდა, რომ იოანე ოქროპირი იყო აღმატებული, ზოგი ბასილიზე, ზოგი გრიგოლზე და ერთ-ერთ მიტროპოლიტს იოანეს განეცხადა უფლისნება და მან თქვა, რომ ისინი თანასწორნი არიან ღვთის წინაშე და რომ მათი სახსენებელი ერთბამად უნდა ითხრეს დასწაულოს ყველა მორწმუნისათვის. მიუხედავად იმისა, რომ თითოეულ ამ სამ უდიდეს წმინდანს ცალკე სახსენებელი აქვს დადგინებული. შევეცადოთ, რომ დიდი წმინდანების ცხოვრება რაღაც დონეზე მაინც ცალკე გამოთქვათ, ვისაუბროთ, ძალიან რთული არის ეს ამ წმინდანებზე საუბარი. ჩვენი უძლური ენა ნამდვილად ვერ შეწყვეტება მათი ღირსების გამოთქმას. მე-4 საუკუნის მოღვაწეები არიან, იოანე ოქროპირი მე-5 საუკუნის დასაწყისში 4-7 წელს აღესრულა მოღვაწეობს და ბასილი დიდი და გრიგოლ ღვთისმეტყველი, გრიგოლ ნაზიანზელი იყვნენ მეგობრები, თავიდანვე ისინი ახლობლობდნენ და თავიდან წმინდა ბასილიმ პირველ დაწყებითი განათლება მიიღო კესტარია კაბადოკიაში, საიდანაც ის იყო წარმოშობით და 10 დედმამიშვილები იყვნენ. აქედან 5 შემდგომში ეკლესიის წმინდანი და მნათობი გახდა. ბასილი დიდი, გრიგოლ ნოსელი, პეტრე სებასტიელი და 2 ქალბატონი, თეოზვა და მაკრინე. კარგად ჩანს სამი წმინდათა ცხოვრებიდან, რომ თუ კი ადამიანს და წინაპრებიც, პაპები და ბებიები, ძირითადად ქრისტეს სამსახურებლები და მოწამეები ყავდათ წმინდა ბასილის, რა ვითარებაში, რა ფორმაში იზრდება ბავშვი. ეკლესიის ნათობი გახდა, ოჯახი იყო აი აქ ტონის მიმცემი და თანამედროვე ცხოვრებაში ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ, მით უმეტეს ჩემზე მაქვს პირველ რიგში საუბარი სასულიერო პირებმა, ჩვენი ოჯახის წევრების, შვილების აღზრდას და მათ სულიერ ქცევებს, ზნეობას და ასე შემდეგ. თუ გვინდა რომ ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენს სამშობლოს და ჩვენს ეკლესიას მომავალი ქონდეს. ამის შემდგომ ის მიდის კონსტანტინოპოლში და ცნობილ ფილოსოფოსთან, ლიბანიოსთან წარმართი იყო, სწავლობდა რიტორიკას, წმინდა ბასილი დიდი, რომელიც ასევე იოანე ოქროპირის მასწავლებელი იყო და კარგად ჩანს წმინდა მამების საღვთო გარჩევადობა. მიუხედავად იმისა, რომ მათი მასწავლებლები ძირითადად წარმართები იყვნენ, ისინი მაინც რა თქმა უნდა რჩებოდნენ სული და გულით მართლმადიდებლებად, ორთოდოქსებად. ისინი სწავლობდნენ მხოლოდ იმას, რაც სჭირდებოდათ და რაც საქმეში ესაჭიროებოდათ. ისე როგორც აი გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში რომ წერია, რომ სიბრძნეიც ამის სოფლისა დაისწავლა კეთილად, რომელი ნახეს კეთილი შეიწყნარის, ჯერ კვალი განაგდისო. ამის შემდგომ ათენში ჩადის წმინდა ბასილი დიდი, საფილოსოფოსო სკოლებით განვითარებულ ქალაქში. და აქ დაუმეგობრდება ის წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველს, ისინი ერთად სწავლობდნენ, შრომობდნენ, მათი ხელები ის იყო, კოჟრით იყო სავსე, ფიზიკური შრომისაგან თქვას თლიდნენ და ესე მიუყვებოდნენ ცხონების გზას. ბასილი დიდის ავტორიტეტი განუზომელი იყო სიცოცხლეშივე, მას წყინვალე საერო კარიერა ელოდა, მაგრამ ის ირჩევს ბერობის გზას, ის ირჩევს განდგილობის გზას
მან მთელი ეს ცოდნა, რაც ისწავლა, რაც მიიღო, აბსოლუტურად ყველა დარგიდან ცნობილ მასწავლებლებთან სწავლობდა საერო და სასულიერო მეცნიერებებს, მთლიანად მიიტანა და დადო ღვთის ფერხით და ყველა ეს მისი ცოდნა გამოიყენა ქრისტიანული ლიტერატურის სამწერლობო თავის კულტურაში და უფრო მაღალ სიმაღლეზე აიყვანა მისი ნაშრომები წმინდა ბასილი დიდმა. მან იმოგზაურა ეგვიპტეში, პალესტინაში, სირიაში, იქაური ბერების ცხოვრებას დაკვირდებოდა, ნერგავდა მერე უკვე პრაქტიკაში, მან 2 მონასტერი დააარსა, დედათა მონასტერი, მამათა მონასტერი და უნდა ვისაუბროთ ჩვენ აგრეთვე იმაზე, რომ ამ პერიოდში ეკლესიას ძალიან მძიმე ხანა ჰქონდა. ეკლესიაში ცდილობდნენ შემოეხციათ ისეთ მწვალებლობებს, როგორიც იყო არიანული სწავლება, სულიწმინდის ბრძოლთა მწვალებლობა, ევნომიუსის და სხვანი და წმინდა ბასილი დიდი თავისი კალმით, თავისი სიტყვით წინ აღუდგებოდა მათ და ფაქტურად წმინდა ბასილიმ მეწილად განსაზღვრა ის, რომ ჩვენ დღეს გვაქვს წმინდა სტარწმუნოება, მისი ეს ძალიან დიდი დამსახურება არის. იმპერატორი ვალენტი იყო არიანელი, მან განიზრახა წმინდა ბასილის შევიწროვება, პრეფექტი მოდესტი გააგზავნა მასთან და ემუქრებოდა ქონების შემორთმევით. წმინდა ბასილიმ უთხრა, რომ ქონებას ვერ წამართმევ, რადგანაც უპოვარი ვარ. გადასახლების არ მეშინია, ღმერთი ყველგან არის და რა ადგილასაც ვსხემობ, ისიც დროებითია და სიკვდილის არ მეშინია, იმდენად სუსტი ვარ, რომ მხოლოდ პირველ ტკივილს განვიცდი, ამის შემდგომ მოვკვდები და ჩვენთვის ქრისტესთვის სიკვდილი არის ნეტარება და ბედნიერება. და ბასილიმ რეალურად დაუსაბუთა და დაარწმუნა მათ უგუნურებაში, რომ ჩვენ მართლმადიდებლები დღესაც ხდება, რომ ისე იგი მართლმადიდებლობა არის მორჩილების რელიგია, მორჩილება მთავრობას და მხედრობას. რატო არ უნდა თქვათ იყოს მომხრე მთავრობა და მხედრობა იმისთან, რომ თქვათ ეკლესია გადლიერდეს, გაიზარდოს, იკადოკოს რწმენასნეობა და სწორედ ესე ეტყვის ბასილი დიდი, რომ ჩვენ ვართ მორჩილები მთავრობის და მხედრობის, მაგრამ თუ ისინი გარდახდებიან მათ კანონებს, ჩვენ მაშინ წინ ავდგებით, ხეცებსაც რომ მიგვაგდონ, მახვილი, ჩვენთვის ეს ყველაფერი იქნება ნეტარება და ბედნიერება. წმინდა ბასილი დიდმა ძალიან დიდი ღვაწლი დასდო წმინდა ეკლესიას. მან შეადგინა წირვა, ბასილი დიდის წირვა და დღესდღეობით პრაქტიკაში ძირითადად ეს 2 წირვა აღესრულება, ბასილი დიდის და იოანე ოქროპირის წირვები. რაც შეეხება, აქვე ვთქვათ, პირველ შეწირული ლიტურგია და არა წირვა, უკვე შეწირული მსხვერპლის ზიარება ხდება მოწმეებისა და როდესაც მე-11 საუკუნეში წმინდა ექვთიმე ათონელს ამ უგამორჩეულს მოღვაწეს აუგზავნიან მესიჯს, რომ რომელი წირვა არის უფრო კარგი და პრაქტიკული და საჭირო. წმინდა იაკობის წირვა, პეტრე მოციქულის, აქვე ისეც უნდა ითქვას, რომ პეტრე მოციქულის წირვა მხოლოდ ქართულ სინამდვილეში არის, სხვაგან ეს სტერილობით არ ფიქსირდება. ბასილი დიდის თუ იოანე ოქროპირის 4-ვე კარგიაო, ეტყვის ექვთიმე ათონელი, მაგრამ როდესაც პრაქტიკაში შემოვიდა ბასილი დიდის და იოანე ოქროპირის წირვები, უკვე დავიწყებას მიეცა მოციქულთა წირვები და ერმა სიმოკლისათვის იოანე ოქროპირის წირვა აირჩია. იოანე ოქროპირი ამ კუთხით ძალიან გამორჩეული არის, პრაქტიკულად უქადაგებს და არგებს ერზე, როგორც ლიტურგიას, ასევე განმარტებას მისი ენა ძალიან ლაკონური, მოხდენი და მისაღწევი იყო ყველასათვის. წმინდა ბასილიდმა დაწერა აგრეთვე 6 დღეთათვის ეს საოცარი ნაშრომი, წმინდა პავლე მოციქული ამბობს თავის ეპისტოლეში, რომ უხილავი ღმრთის და დასაბამიდან სოფლისა ქნულთა მათ შინას აცნაურად იხილვების. ანუ ღვთის დიდებულება განცხადებულია მის შექმნილში, დაბადებულში და ამ დაბადებულებს რაც არის მზე, მთვარე და ხილული, ყველაფერი ხილული, რაც უფალმა შექმნა, სჭირდება სწორი ანალიზი და სწორედ ამ სწორ ანალიზს აძლევს უაღრესად განსწავლული ღირსი ბასილი, რომელსაც არ დასალდა, ბოლომდე მieყვანა ეს ნაშრომი და მისი ძმა გრიგოლ უკვე წერს ადამიანის შექმნის შესახებ ანთროპოლოგიურ ნაშრომს, სადაც ისაუბრებს ადამიანის ყველა მინუსზე თითქმის და ყველა პლუსზე მთლიანად წარმოაჩინა ადამიანის ბუნება როგორც ღვთის შექმნილი. წმინდა ბასილი დიდს აქვს კომენტარები ფსალმუნებზე, ესაიას წიგნზე და უამრავი წერილები და ეპისტოლეები, სადაც ის მისწერს სულიერ შვილებს, მწვალებლებს, ურჩევს მათ რომ მოიქცნენ არასწორი დარწმუნებისაგან და 59 წლის ასაკში ღირსი ბასილი აღესრულება, ჯანმრთელობა მისი არ იყო სათანადო. ერთხელ როდესაც მასთან ექიმები მიდიან, ეტყვიან უეჭველი გარდაცვალება ელის, ამის შემდგომ კიდევ რამდენიმე წლით განხორციელდება მისი სიცოცხლე, როგორც სოლომონის ტიბნეში წერია, აღესრულა მცირეთა დღეთა, აღავსნა ჟამნე მრავალნი გრძელნი, რამა თუ სათნო იყო უფლისესული მის.
აგრეთვე შევეხოთ, რა თქმა უნდა, როგორც თავიდანვე ვთქვით, ძალიან რთული არის ესეთი წმინდანებზე საუბარი, ჩვენ უღირსების პირით და გრიგოლ ღვთისმეტყველიც უნიკალური არის, ისეთ წინვალე განათლებას ღებულობს, მასაც წინვალე საერო კარიერა შეეძლო აერთში ეკონოდა, მაგრამ ისიც ბერობის გზას ირჩევს. და წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი გამორჩეული არის თავისი ღვთისმეტყველებით. იოანე ღვთისმეტყველი ჩვენ ვიცი და შემდგომი არის გრიგოლ ღვთისმეტყველი მე-4 საუკუნეში. გრიგოლ ღვთისმეტყველის ეს ქადაგება და მისი ღვთის სიბრძნის გამოთქმის კულტურა არის მსგავსი წინასწარმეტყველთა ფორმისა. ის პირდაპირ არ ქადაგებს, მინიშნებებით, იგავებით ქადაგებს და ისე როგორც წმინდა ეკლესიამ განაჩინა, რომ თავდაპირველად მორწმუნეებმა წაეკითხონ სინოპტიკური სახარებები, მათეს სახარება, მარკოზის, ლუკას და ამის შემდგომ წერია ნუმერაციით იოანეს სახარება, ასევე გვირჩევენ მამები, თანამედროვე მამები, რომ თავდაპირველად ჩვენ რაღაცა დონის ცოდნა უნდა გქონდეს ქრისტიანულ სამწერლობაში და ამის შემდგომ უფრო გასაგები გახდება გრიგოლ ღვთისმეტყველის მოძღვრება. ძირითადი მისი ქადაგებები არის ჰომილიები, რომელსაც ის წირვის დროს წარმოთქვამდა. ცნობილი არის მისი 16 ჰომილია, 16 ქადაგება, ამასთანავე გამოიცა ბელგიაში ეს წიგნი. წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის შემოქმედება უფრო მისაღწევი სამეცნიერო წრისთვის უფრო არის, რასაც ვაკვირდები. გამოცემული არის ბროშურები, მისი წერილები, ლექსები, მაგრამ დროთა განმავლობაში კიდევ უფრო მეტად უნდა წარმოჩნდეს მისი მემკვიდრეობა და მისი სიბრძნე. გრიგოლ ღვთისმეტყველს, როგორც ვთქვით, საოცარი თავისებური სტილი ჰქონდა საღვთო სიბრძნის გამოთქმისა და ქართულ ტრადიციაში უყურადღებოდ არ დარჩენილა მისი შემოქმედება. უძველესი ქართული თარგმანები არსებობს მისი ნაწერებისა, შემდგომში 6-10-ნელმა ღირსეულმა მთარგმნელმა თარგმნა მისი ეს ჰომილიები, მაგრამ ყველა არა და მაგრამ 6 მთაწმინდელს ჰქონდა თავისებური თარგმნის მეთოდი, კლება მატების და ორიგინალურ თარგმანს ბუნებრივია ვერ შემოგთავაზებდა, ამიტომ ეფრემ მცირე ღებულობს ესე თქვა, ესე დაკვეთას, რომ მან პირდაპირ სიტყვასიტყვით ის ელინოფილური სკოლის მიმდევარი იყო თარგმნოს გრიგოლ ღვთისმეტყველის შემოქმედება. აქ ქართულ მწერლობაშიც აშკარა არის წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის კვალი, იგივე ვეფხისტყაოსანზე, იოანე პეტრიძე, დავით გურამიშვილზე, პირველ რიგში ასურელ მამათა ცხოვრებაზე და ვინც კი მოახდინა ციტირება წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის წიგნიდან, აუცილებლად დაეტყო მის ნაშრომს, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე უნიკალური მოღვაწე წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი. რაღაცას რომ მოიხმობს რაღაც ციტატას ადამიანი წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის ნაშრომიდან, მისი მსგავსი არც ერთ საეკლესიო მწერალთან არ ხვდება. ის ხდება კონსტანტინოპოლის პატრიარქი, მონაწილეობს მეორე მსოფლიო კრებაზე, რომელიც მოწვეული იქნა სწორედ იმისთვის, რომ რამდენად კანონიკური იყო წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის პატრიარქობა, მაშინ არ იყო ეს ტერმინი პატრიარქობა, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ პატრიარქობა, მთავარ ეპისკოპოსობა. ნიკეის მსოფლიო კრების მე-15 კანონის მიხედვით არ შეიძლებოდა ერთი ეპისკოპოსის გადაყვანა მეორე ადგილას. კარგი ტრადიციაა. დიახ, ანუ სადაც განაჩინებდა ის სიკვდილამდე იყო დაწინდული იმ ეპარქიაზე, იმ კათედრაზე და როდესაც ხდება ის კონსტანტინოპოლის მთავარ ეპისკოპოსი, კრების 150 ეპისკოპოსი ესწრებოდა, ამ კრებაზე მელეტი ანტიოქიელი გარდაიცვლება და წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი შეითავსებს კრების თავმჯდომარეობის მოვალეობას, ამავე დროს ის კონსტანტინოპოლის მთავარ ეპისკოპოსი არის, მაგრამ ხელვარებამ, რომ წინააღმდეგმას რამდენიმე ეპისკოპოსი არ უნდოდა მას, რომ ვინმე ყოლოდა მოწინააღმდეგე, მისი სული იყო მთლიანად მიძღვნილი ქრისტესადმი. მან საოცარი სიტყვები თქვა, რომ თუ კი მე ვარ მღელვარების მიზეზი, როგორც იონა ზღვაში გადამაგდეთ და ის თავისი ნებით ადგება და მიდის და მყუდრო ადგილას მოღვაწეობს. განაგრძეთ. და მისი აი ეს ყველას ესეთი რაც მე გონებაში ჩამჩა და რასაც ვთილობ და რა თქმა უნდა ურთულესი ამის მიღწევა, რომ ღვთის ხსენება სუნთქვაზე უფრო მეტად უნდა იყოს ჩვენში და ეს არის მართლაც აი უპირველესი მოვალეობა თითოეული ქრისტიანისა, რომ ამგვარად მოხდა ჩვენი დაცემული ბუნების გამართობა. დიახ. მამა დავით, ვიდრე გადავალთ წმინდა იოანე ოქროპირის შესახებ ვისაუბრებთ, ზოგადად მინდა გკითხოთ ტერმინის ღვთისმეტყველის შესახებ. დიახ, ხშირი არ არის, როდესაც მართლმადიდებელი ეკლესია ანიჭებს ამ სტატუსს წმინდანს. ისინი იმდენად ახლოს მევიდნენ ღმერთთან და ღვთის სიბრძნესთან, რომ ღვთისმეტყველების ვრცელი უფსკრული აღმოივსეს, აი იგივე წმინდა იოანე მახარებელზე წერია, რომ ეს ყველაფერი მოდის სიყვარულიდან. იმხელა სიყვარული და კადნიერება ჰქონდა წმინდა იოანე ღვთისმეტყველს, რომელსაც ჰქონდა პირველი ღვთისმეტყველი სწორედ იოანე არის, რომ როდესაც მაცხოვრის
მკერდს მიეყნო, როგორც მის საგალობეში წერია, ღვთისმეტყველების ცელნი უფსკრულნი აღმოისო. ანუ ღმერთის გამოთქმა და ღვთისმეტყველის გამოთქმა ადამიანურ ენაზე. ეს ბოლომდე კაცობრიული ენით შეუძლებელია ეს ტერმინი გამოითქვას ღვთისმეტყველი და ჩვენ მესამეც ვიცით ვიმონახალი ღვთისმეტყველი და მხოლოდ ამ სამპიროვნებას ერგო ეკლესიიდან აი ეს წილხვდომილობა რომ ღვთისმეტყველი ყოფილიყო. გრიგოლ ღვთისმეტყველი შემდეგ გრიგოლ ღვთისმეტყველის ვიმონახალი ღვთისმეტყველი. გრიგოლ ღვთისმეტყველიზე ისე შეიძლება ითქვას რომ ახლა ისეთი შემოქმედება მას არ ქონია, როგორც მაგალითად ბასილი დიდის იოანე ოქროპირის არც წირვა არ შეუდგენია. ის მცირე, თქვათ, მოცულობითად ნაშრომები, რომელიც მან შეადგინა 50-მდე სიტყვა, 16 აქ სადღესასწაულო ლიტურგიკული ჰომილია და ლექსები, აი ამ ასე თქვათ, მოცულობით მცირე ნაშრომებში ჩანს მისი უფსკრული ღვთისმეტყველების სიბრძნე და მისი სიყვარული ღვთისა და მისი უნიკალურობა, როგორც საეკლესიო მწერლისა. დიახ. მამა დავით, თუ კი წმინდა გრიგოლი ღვთისმეტყველის ქადაგებები მხოლოდ სამეცნიერო წრეებისთვის, როგორც თქვენ ბრძანეთ, არის ხელმისაწვდომი და შეიძლება მეტნაკლებად გასაგებია. მე პირადად ელექტრონული ვერსია მაქვს, ეხლა აი წიგნის, ეხლა აი ბელგიაში რომელიც გამოიცა, ნუ არ არის რეალურად ეხლა. როდესაც სწავლობდი სასულიეროში, იქ უბრალოდ ინტერესიც იმას ვამბობ, რომ ისეთი ინტერესიც სამწუხაროდ არ არის, რომ ინტერესი რო იყოს, ანუ იქნებოდა რეალურად გამოჩნდებოდნენ ისეთი ადამიანები, მაგრამ დღესდღეობით აი ჩვენი უამრავი ახლობელი და მეგობარი მუშაობს ესეთ უნიკალურ ნაშრომებზე, ხელნაწერებზე და რაც უფრო დრო გადის, მე უფალს ვევედრები, რომ როგორც უფალი ნამობს ახარებაში, სამკალე ფრიად არს მუშაკნი მცირედ, ვევედრები ღმერთს, რომ დიდხანს მოგცეს სიცოცხლე გაგვიხანგრძლივოს, რომ რაც შეიძლება მეტი სულიერი ნაყოფის გამოღება მოვასწრო და მეტად ვეზიარო წმინდათა შემოქმედებას. დიახ, რაც შეეხება წმინდა იოანე ოქროპირის მისი ქადაგებები გაცილებით ხელმისაწვდომი არის, საყოველთაოდ ცნობილია და დაინტერესებული პირებისთვის ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ადვილად ხელმისაწვდომი არის. რა თქმა უნდა, წმინდა იოანე ოქროპირის შემოქმედებაც მოცულობითაც ძალიან ვრცელი არის, როდესაც წმინდა იოანე ოქროპირი ქადაგებდა მას ხრიზოსტომოსთან ოქროპირი თაფწოთოლოვარე და ოქროპირი ენაში არქვეს და იწერდნენ მის ქადაგებებს. უამრავი ადამიანი იწერდა და შემდგომში დღესდღეობით უკვე ტომებად არის გამოცემული. და რა თქმა უნდა, მისაღწევი არის ყველასათვის მინდა იოანე ოქროპირის ნაშრომები, ამასინად გამოვიდა. ალილომ გამოსცა, რამდენიმე ტომა და ძალიან კარგი გამოცემა არის. ახლა უშეცდომო რა თქმა უნდა, ახლა არაფერი არ არის, მაგრამ დროთა განმავლობაში კიდევ უფრო მეტად და მეტად იხვეწება ეს ფორმები. წმინდა იოანე ოქროპირისზე ყოველთვის მახსენდება და აი უნისონში არის პავლე მოციქულის სულთან, პავლე მოციქულის ეპისტოლეებთან მისი მოღვაწეობა, როგორც ბრძანებს წმინდა პავლე მოციქული, რომელსა ხნებავს ღვთისმსახურების ცხოვრება ქრისტე იესოს მიერ იდევნენ და იოანე ოქროპირის ცხოვრება, ისე როგორც ბასილი დიდის, გრიგოლ ღვთისმეტყველის და ყველა წმინდანის გარკვეულწილად მაინც დევნას ითვალისწინებდა, მინდა იოანეს ჰქონდა მოწამეობრივი სული, მთლიანად იყო შეწერული ქრისტეს და როდესაც უფალი ეცხადება ტიბერის ზღვაზე მოციქულებს და პეტრე მოციქულს მიმართავს, რომ თუ კი შენ მე გიყვარ ვარ და ამწყსენ ცხოვრნი ჩემნი, სწორედ აი ეს არის მინდა იოანე ოქროპირის ცხოვრებაში მთლიანად შთაბეჭდილი, რომ ის არის შეწერული მრევლზე. და უსამართლოდ დევნილი. უსამართლოდ დევნიან. როგორ მიიღო მან ეს დევნა? არკადიმ, იმპერატორმა არკადიმ, მისი მეუღლე დედოფალი ევდოქსია და ანტიოქიიდან, როდესაც უკვე ნექტარიოსი გარდაიცვლება, გრიგოლ ღვთისმეტყველის შემდგომ პატრიარქად ირჩევენ ნექტარიოსის გარდაცვალების შემდეგ უკვე ხმა გავრცელდება ანტიოქიელი მღვდლის შესახებ, იოანე ოქროპირის შესახებ, რომელმაც ყველა, ასე ვთქვათ, მონუსხა თავისი ქადაგებით ყველას გულებში დიდი სიყვარული დათესდა და როდესაც წარაგზავნა თავისი ხალხი იმპერატორმა, ხალხი არ უშვებდა ოქროპირს და ძალიან დიდად დაინტერესდა იმპერატორმა, ვინ არის ეს პიროვნება და მაშინვე ის იქნა აყვანილი ოფიციალურად შედგა მისი კურთხევის მკრებაც იქნა მოწვეული ამის თაობაზე, რომ ის დაედგინათ მთავარ ეპისკოპოსად და ამის შემდგომ უკვე არ შეეპუა მეფის მაღალმდგომარეობას, დედოფლის მაღალმდგომარეობას, როდესაც ხედავდა რომ უზნეობა იყო ეფეში დედოფალში, ძირითადად დედოფალში, რომელმაც საკუთარი, ასე ვთქვათ, ქანდაკება დაადმევინა დედაქალაქში, ხალხი მიდიოდა მასთან, დღესასწაულები იმართებოდა, ხალხის ანახაობებზე დადიოდა უფრო მეტად ხშირად ვიდრე წირვაზე და ამ ყველაფერმა ვერ, ასე ვთქვათ, შეაძრწუნა იოანე ოქროპირის სული, შეაძრწუნა და მან, ასე ვთქვათ, ქადაგებით მიმართა მრევლს, ამხილა დედოფალი, რომ ისევ და ისევ იდევნება იოანე ნათლისმცემელი, მიუტანეს ამბავი დედოფალს და მან განიზრახა ის განედევნა, როდესაც განდევნიან წმინდა იოანე ოქროპირის, ის თავისინებით მიდის პირველ ეტაპზე, მაგრამ როდესაც მას დააბრუნებენ, როდესაც დიდი მიწისძვრა მოხდა ბიზანტიის იმპერიაში
მეორეჯერ უკვე როდესაც წერილს გაუგზავნის იმპერატორი, ის იტყვის, რომ მე ვარ ეკლესიის მსახური, ქრისტემ დამადგინა წყსად პირმეტყველთა ცხოვართა, ჩემი ნებით მე არ გავალ ეკლესიიდან, თუ ძალით გამიყვანთ გავალ. და მართლაც დავითის სიცხოვრების ბოლო წლებში გადასახლებაში არის წმინდა იოანე ოქროპირი, მას სასტიკად ეპყრობიან. იმპერატორი და დედოფალი ამძიმებენ მის მდგომარეობას, შიში აქვთ, რომ კვლავაც დაბრუნდება ის საპატრიარქო ტახტზე და ის საქართველოში იქნება გადმოსახლებული აფხაზეთში, სოფელ კომენში, სადაც მას გარდაცვალების წინ წმინდა მღვდელმოწამე ვასილისკო გამოეცხადება და იტყვის, რომ ხვალვე ერთად ვიქნებით სასუფეველში. და მისი სიტყვები არის ძალიან საგულისხმო, რომელიც ყოველთვის ამბობდა და დღესაც ჩვენ ვიტყვით რა ამ სიტყვებს, აი მომაკვდინებელი დარტყმას ვაყენებთ ყველა ჩვენ სულიერ მტერს, ფიზიკური მტერი ჩვენ არ უყავს, როგორც ძალებს მოციქული, რომ ჩვენი ბრძოლა მიმართულია უხილავი მტრების მიმართ, დემონური სულების და ძალების მიმართ. მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის, ნებისმიერი განსაცდელის დროს დიდება ღმერთს ყველაფრისთვის, მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის. დიახ. მამა დავით, როდესაც ჩვენ საუბრობთ წმინდანთა ცხოვრებაზე, ყოველთვის გვინდა ხოლმე რომ მაყურებელს ასევე ვუთხრათ ის მთავარი გზავნილები მათი ცხოვრებიდან, რაც აი თანამედროვეობას მიესადაგება და თქვენ ამ სამი დიდი მღვდელმთავრის ცხოვრებიდან რა მთავარ გზავნილებს ასე ვთქვათ მიაწვდიდით ჩვენს მაყურებელს, რაც თანამედროვე ქრისტიანს ყველაზე მეტად გამოაჩენს. აი უპირველესად პირველ რიგში ახალგაზრდებს ისევ და ისევ ყველაზე მეტად გული მწყდება ახალგაზრდებზე, რომ მრავალი საცდურით არიან გარემოცულები. ჭეშმარიტი ცოდნა, ჭეშმარიტი სულიერი ცოდნის მიღება, უპირველესი დომინანტი უნდა იყოს სახარებისეული ქრისტიანული ცოდნა. ვინაიდან ეს ორმაგად სასარგებლო იქნება, როგორც ამ ცხოვრებას გვასწავლის, აგრეთვე მარადილ ცხოვრებას აგვითქვამს სულიერი ცოდნა, თუ კი მას ჩვენ შევასრულებთ. აქვე ფსალმუში წერია, რომ მიიღეთ სწავლა, ნუ უკვე განრისხნეს უფალი და წარსწმდეთ თქვენ გზისან მისგან მართლისან. უფალი განრისხდება, თუ ჩვენ სწავლას არ მივიღებთ. და სამევეს დიდი პიროვნება პირველ რიგში თავიანთი უნიკალური ცოდნით, თავიანთი თავმდაბლობით, თავგანწირვით, ქრისტესადმი ერთგულებით და სიყვარულით გამოირჩევიან და ეს არის უპირველესი გზავნილი. და ყველაზე მეტად, რომ დღესდღეობით ჩვენ სახარება კი ყველას გვაქვს სახლში, მაგრამ განმარტება არ ვიცით. უნიკალური არის ამ პიროვნებების განმარტება, დავეწაფოთ ამ პიროვნებების განმარტებას, ესენი იყვნენ სულიწმინდის კალმები, სულიწმინდა მოგცა რა წმინდა წერილი, მოგცა განმარტება ამ უაღმოწმულეს მამების მეშვეობით და ყველაზე მეტად, რომ ჩვენ ვილოცოთ და ვევედროთ ამ სამ ღირს მამას, რომ მოგცენ სწორი ორიენტაცია ცხოვრებაში და რომ როდესაც მოვაკლებით ამ ქვეყნიურ ცხოვრებიდან, როგორც ახარებაში წერია, კეთილად მიგვიღონ ზეციურ სასუფეველში. და როგორც წმინდა ბასილი დიდის საკითხავში წერია მის კონდაკში, გამოჩდი შეუწროლად სიმტკიცეთ ქრისტეს ეკლესიისა და მიანიჭებ ყოველთა კაცთა მადლთა სამთოთა. და მან მართლაც საღვთო მადლი განფინა ყოველთა ქვეყანასა და როგორც ოქროპირმა თავისენით ყოველს გვასწავლა სამების და წმინდისა თაყვანისემა, უპოვარებისა საუნჯენი სოფელსაშინა გამრავლდა და წმინდა მამებმა უპირველესი სიბრძნე, რაც ამს მიიღეს და რაც ამს ეზიარნენ ქრისტეს, მათთვის ყველაფერი გახდა ნაგები, ყველაფერი დაუტევეს და ქრისტეს შეუდგნენ. და ჩვენც ამ გზაზე თუ წავალთ, ჩვენ მივხვდებით, რომ ეს არის ყველაზე სწორი და ყველაზე ლოგიკური განვითარება ადამიანის ცხოვრებისა. ძალიან დიდი მადლობა მამა დავით საინტერესო საუბრისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს და ულოცავ რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელსაც. შეგახსენებთ, რომ გადაცემის სტუმარი გახლდათ ზღვის უბანში მდებარე ყოველწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით მექვაბიშვილი.